Telavis rajonulma sasamartlom kahetis gubernatoris qopili pirveli muadgilis Georgi Sibashvilis sakmis arsebiti ganxilva daiqo. Sibashvilitan ertad sasamartlo kahetis regionuli ganvitarebis saagentos direktoris Valeri Gremelashvili sakmesats ganixilavs. Dgemandel sasamartlos xdomaze braldebul Valeri Gremelashvilis advokatma sasamartlos misi datsvis kvesh qopis ori sisxlis samartlis sakmis gaertianebis shesakheb shuamdgomlobit mimarta rats mosamartle Mamuka Tsiklaurma daaqmaqopila. Pirvel shemtkhovashi sakmes sopel Manavis meore sakme ki khochebis tbis suveni რების შეძენის პრემიებთან, ხელფასებთან და ახლობლების დასაქმებასთან დაკავშირებულ ეპიზოდებს უკავშირდება. Გუბერნატორის ყოფილ მოადგილეს ბრალად უფლება მოსილების ბოროტად გამოყენება, სახელმწიფო ქონების მართლწინააღმდეგო მითვისება და გაფლანგვა ედება. Სიბაშვილის ბრალი 5 ეპიზოდში აქვს წარდგენილი, გიორგი სიბაშვილის განცხადებით ის თავს დამნაშავედ არ ცნობს. ვალერი გრემელაშვილი კი სამსახურებრივი უფლება მოსილების ბოროტად გამოყენებაში და ჯგუფურად დიდი ოდენობის თანხის გაფლანგვაშია ბრალდებული. თელავის რაიონულ სასამართლოში სიბაშვილის საქმის არსებითი განხილვა 19 აპრილს 12 საათზე გაიმართება. ადვოკატმა მურად პოპიაშვილმა და მის ინტერესების დამცველმა ვალერიან გრემელაშვილმა იშვა მდგომლეს, რომ ერთ წარმოებად გაერთიანდეს ვალერიან გრემელაშვილის არსებული ორი საქმე, რომელსაც განიხილავს ერთ და იგივე მოსამართლე. აღნიშნულს დაეთანხმა მეორე ბრალდებულიც გიორგი სიბაშვილი, დაეთანხმა ბრალდების მხარეც. მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ ეს საქმეები გაერთიანოს ერთ წარმოებად. ბრალდებულმა გრემელაშვილმა და მისმა ადვოკატმა მოითხოვეს მის მიმართ არსებული ორი საქმის გაერთიანება, რასაც ბრალდების მხარე დაეთანხმა და მათ შორის სამ შემთხვევაში მეც დავეთანხმე და შესაბამისად მოსამართლემ სხდომა გადადო 19 აპრილისთვის 12 საათისთვის.